Dimitri Shashkinis ახალი გუნდი თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნების ვინაობა ცნობილი გახდა. Ministrma Shashkinma თანამშრომლებს გატარებული საკადრო ცვლილებები გააცნო. Ministris პირველი მოადგილე გახდა Akaki Sepertoladze. Shashkinis მოადგილე იყო განათლების სამინისტროშიც. Თავდაცვის ministris მოადგილები ასევე იქნებიან Data Akhalaya, Maya Siprashvili და David Nardeya. Manamde Siprashvili საშელ აღსრულების დეპარტამენტში Shashkinis ხელმძღვანელობის დროს მისი მრჩეველი იყო. Nardeya კი თავდაცვის სამინისტროს ეროვნული თავდაცვის აკადემიას ხელმძღვანელობდა. Ცნობილია გაერთიანებული შტაბის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ვინაობაც. Ამ პოსტს სოსო თოფურიძე დაიკავებს, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსის მოადგილე იყო. თავდაცვის სამინისტროს ადმინისტრაციას კი გენრიეტა მუმლაძე ხელმძღვანელებს. Უმეტესობა მათგანი არის ბატონი შაშკინის თანამშრომლები განათლების სამინისტროდან, რომლებიც მას მოყოლოდნენ ჯერ კიდევ საჯარო სამსახურის დეპარტამენტიდან. ამასთან ერთად ძალიან იუმორისტული შეიძლება იყოს ბატონი კოკა საფერტელაძის დანიშნვაც, რომელიც იყო მოწოდებული, რომ მეტი კომფორტი შეექმნა მასწავლებლებისთვის, ალბათ მეტ კომფორტს ახლა არმიაში შექმნის.